ვიდრე შემოხვიდოდით ეთერში ხუმრობდა თაზო რომ ბედზე ვართ გადარჩენილები პარლამენტში რომ არ ვართ რომ ხელი არ მოხვდა მოკლედ ოლიმპიური ჩემპიონისა. წარმოუდგენელია ჯერ კაცად ვერ გაზდიხარ სპორტსმენის ეთიკა არსებობს როცა იცი რომ რა ვიცი ტონიან რაღაცებს ეჭიდები ხელი რო არ უნდა დაარტყა შენზე სულს რავი არავინ არ ასწავლა ამ ხალხს მაგრამ რა ვიცი ანთროპოლოგიური დაკვირვების საგანია ეს არის ევოლუციის ნათელი მაგალითი, როდესაც პირუტყვთან გათანაბრებული არაგონიერი არსებები კონფლიქტში შედიან სხვა არსებებთან, ისინი ცდილობენ ძალით დაჯამუნას. იცი რა არის ამ დარბას დიდი გამოცდილების ჟურნალისტი ხარ და გახსოვს და გინახავს რამდენი რამ უნახავს, რამდენი ჭუბი უნახავს, მაგრამ ეს მართლა რაღაცა ესეთი არაქართული ქცევა, ეს აზიზღრობა, რომ ჯოგური პრინციპით რაღაც ჯოგად დავირაზმებით და რამოდენიმე კაც თავს დავესხმებით და რაღაცა პირველ ყოფილი ტომობრივი რიტუალის მსგავსად ამით დაუმტკიცებთ ერთგულებას. ლიდერს, რომელსაც სიტყვიერად რაღაცა პოლემიკის, რომელიც სიტყვიერად არ პოლემიკის და რაღაცა იმის საგანი იყო განცხადების. ხო, ახლა ეს არის ანთროპოლოგების საქმე, რომ ამას დააკვირდნენ და 21 საუკუნეში დავინახოთ, რომ არსებობს კიდევ რაღაცა აგერ ამხელა ცივილიზაციის. თქვენ ახლა ხუმრობთ, რომ ანთროპოლოგიური დაკვირვების საკითხია ახლა ეს, მაგრამ სინამდვილეში არის ძალიან მძიმე კიდევ ერთი მაგალითი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის იმ თვალსაზრისით, რომ ამ ქვეყანაში ყველაფერი დაშვებულია მათთვის, ვინც ივანიშვილის ვერტიკალის ქვეშ მოქმედებს პრემიერიდან დაწყებული, რაც ქვია მას ახლა პრემიერის პოზიცია უკრავია დასრულებული ქუჩის ტიტუშკით, ხომ? შეგიძლია მოიქნიო ხელი, შეგიძლია გააკეთო ყველაფერი თუ ხარ ამ ვერტიკალის ნაწილი, ამ სისტემის ნაწილი. აი ეს არის ჩვენი კიდევ ერთი. ხო, ეს რაღაცა პირუტყული გამომეტყველება. ანუ ეს არის რა იცი? მართლა ახლა ხუმრობის საგანი მართლა ნაკლებად არის, იმიტომ რომ ეს არის შედეგი, როდესაც ბევრ გაუნათლებელ, უდიპლომო, არაფრის ხელმოცარულ ადამიანს აი ეს ერთად შეყრი, ჯოგის პრინციპით ამოქმედებ, ჯოგურად ხელსაწერს, წვანეს ჯოგურად ხელსაწერს, წითელს. აი მე ეს ამ ხალხს რო შეუშვებ ესე, ხო, აი ეს რაღაცა დახურულ ჰერმეტულ სივრცეში, ეს არის ბუნებრივი, იმიტომ რომ რა იცის ახლა არჩილ გორდულაძემ აი ამ რაღაცა პირუტყმა რა იცის, როგორ უნდა უპასუხოს მაგალითად იგივე სიტყვით, როდესაც ჩარაშენიძის ამე ნათქვამი არ მოეწონება. არ იცის. ამიტომ ამას აკეთებს, რომ დაუმტკიცოს ერთგულება პატრონს. პატრონი დარბაზში ზის, მეჯოგეთ დარბაზში ზის, პატრონი ვისიც არის ეს ცხრის ფარა, ისიც დარბაზში ზის და ყველაზე დიდი უბედურება ესაა, რომ სიამოვნებას ანიჭებს იმ კაცს, რომელიც ამ ყველაფრის ავტორია. აი ამ ხალხის, რომელიც 2/3 პირდაპირ ყველანაირი შეფუთვის გარეშე მართლა დიპლომი არ აქვს, ანუ ზოგს საშუალო განათლება აგერ აი ამ ერთდროს სახელოვან სპორტსმენებს საშუალო განათლება არ აქვს. იქ არის ხალხი, რომელსაც მართლა არ აქვს, უდიპლომო ხალხია, უბრალოდ გაუნათლებელი ხალხია, რომელსაც სხვა ურთიერთობის ფორმა არ აქვს. აი შეხედეთ, ეს კაცი არის, ეს კაცი იყო ოლიმპიური ჩემპიონი. ამ კაცით ჩვენ ყველამ ვიამაყეთ ოდესღაც და აი რაც როგორ გამოიყურება დეგრადაცია, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ დარვინის იმ ცნობილ დარვინის თეორიის აღწერას როგორ გამოიყურება ევოლუცია, ხო, რაღაცა პრიმატიდან ჰომო საპიენსამდე. აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ადამიანის ევოლუცია როგორ გამოიყურება, როგორ შეიძლება რომ ერთ დროს აი რაღაცა ერთგვარი ეროვნული გმირი, რომელსაც ყველა ეთაყვანება, იმიტომ რომ საქართველოსთვის ოქრო მოაქვს, აი ამად გადაიქცეს რაღაცა იმათ რა ქვია, სახრეთ. აი დაგიძახებენ, დავაი ეცი და ის ეცემა. აი ეს თაზო, კითხვა დავსვათ ასეთი, ის თუ სიამოვნებს ოლიგარქს, ეს თუ მისი თვალისთვის საამური სანახავია და ეს თუ მოსაწონია, ეს ნიშნავს, რომ ძალიან მძიმე დიაგნოზთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ეს არ წერია არაფერში. არაფერში, არც კაცობაში, არც ამ ჟანრში, არაფერში. არც კაცობაში, არაფერში არ წერია. ეს თუ მართლაც მოსწონს იმას, მე არ მგონია რომ მოსწონდეს. იმიტომ კი არა რომ კარგი წარმოდგენის ვარ მასე, უბრალოდ მან იმდენი მაინც იცის, რომ ეს არის მისი დიაგნოზი. ყველაფერი მე ვარო ფოთლებშიც კი ის არისო, ხომ გვიყვებოდნენ მისი უახლოესი გარემოსვიდან, ხო? აი ფოთლებში კი არა, აი ამ ხალხში არის, ეს ხალხი მოქმედებს მისთვის ახლა. ეს ხალხი
მუშაობს მისთვის და მისი სახეა. ამიტომ ესეთი დავარცხნილი და ლამაზად გაწყობილი სივრცეების ჩვენება რომ უყვარს, იმაში ეს არ ჩდება. ამისგან ლამაზი ვერ გამოვა, როცა ამ ხალხს შეყრი პარლამენტში, აი ამას რო შეყრი, აქედან ლამაზი არაფერი არ გამოვა. შეუძლებელია უბრალოდ არაესთეტიურია ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ ამბობ ხალხო, ადამიანებს ამას უყურებს მილიონობით ქართველი, რომელიც ამ ხალხს იდეაში ხო არა, საქართველოს არის საპარლამენტო რესპუბლიკა. ამ ხალხს ანდო საკუთარი ბედია. ესენი არიან ხალხის რჩეულები. ივანიშვილმა აი ეს ხალხი შეუყარა, თუნდაც იმ ადამიანებს, ვინც გულწრფელად გაყალბების ყოველთვის გარეშე ქართულ ოცნებას მისცა ხმა, გულწრფელად მისცა ხმა ბიზნე ივანიშვილს, მაგალითად, აი ეს ხალხი შეუყარა პარლამენტში. აი ამათმა გადაწყვიტონ თქვენი ბედიო. თქვენ გადასახადებზე ამათ უნდა იმსჯელონ, თქვენი შვილების განათლების რეფორმაზე ამათ უნდა იმსჯელონ. საქართველოს გახდეს თუ არა ევროკავშირის წევრი ან საერთაშორისო ინტეგრაციის ამათ უნდა იმსჯელონ. ამ ადამიანების გადასაწყვეტად დადო ბედი შემდეგი 4 წელი ჩვენ მოვახერხებთ თუ არა რაიმე ფორმით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. ამ ადამიანებმა უნდა გადაწყვიტონ როგორი უნდა იყოს ჩვენი უსაფრთხოება, როგორ უნდა ვიმოძრაოთ, როგორ უნდა ყველაფერი რაც ამ ქვეყანაში ამ ადამიანებმა უნდა აკონტროლონ გალბატონ ნინო მთავრობა. ამათი საქმეა რომ აკონტროლონ მთავრობა და ამათი ნაკონტროლებული მთავრობის 2/3 ეხლა ციხეში ზის ან მიმალვაშია, ზოგმა ფსიქოტროპული წამლების გაყიდვით იშოვა ფული, ზოგმა უცხოელების ყლეფის კოლცენტრებით იშოვა ფული, ზოგმა რკინიგზა დაჭრა პირდაპირ ბუკვალურად პირდაპირ მნიშვნელობით ლიანდაგებად და ჯართად გაყიდა. აი ამათი, აი ამა რა უნდა გააკონტროლოს, შეხედეთ ამ ხალხმა, ამ გამომეტყველების ხალხმა რა უნდა გააკონტროლოს. შესაბამისად გვაქვს ის რაც გვაქვს. შეუძლებელია. ჩვენ ამ ცხოვრობ შუა საუკუნეებში, რომ ერთმა კარგსმა როგორ გენიოსი არ უნდა იყოს და ძალიან შორს ვარ იმ მოსაზრებისგან, რომ ბიზნესმენში გენიოსია, მართოს რამე ქვეყანაში, იმიტომ მას სჭირდება ადამიანი, ქვეყნის მართვა სჭირდება გონიერი ადამიანები. ეს არის რაღაც აქსიომა. გაუნათლებელია ხალხის საქმე არ არის პოლიტიკის. კი ბატონო და მან უნდა იცოდეს და დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი, გადავიდეთ უფრო სერიოზულ ნაწილზე. ეს სერიოზულია, მაგრამ ეკონომიკურ საკითხებზე რომთაც მანიპულირებდა ყობახიძე დღეს, იგი რაც არ უნდა პიკასო თუ ჰიორსტი დაიკიდოს სახლში, რამდენი 100,000-იანი ტილოები თუ მილიონიანი, ეს არის მისი გემოვნება, ეს არის მისი სახე და არანაირი თანამედროვე მხატვრობის ტილოსახლა არც ერთი მათგანი არ გავს. კი ბატონო. მოდით გადავერთოთ ახლა იმაზე. ტილოური რენესანსი ძალიან შავ ფერებში უფრო. ხო, ეხლა ვერ ვიგონებ უფრო რომ ტილოს მივა მსგავსო. არ ვიცი, ჯოჯოხეთის ძალიან საინტერესო აღწერები ასევე დანტე ალიგიერის ილუსტრაციება. დანტე ალიგიერის ფაიბრივი კომედიის ილუსტრაცია და ჯოჯოხეთის სცენას ნამდვილად აღწერს. მე მგონი სამწუხაროდ ბოდიშიფტი ქართულ საზოგადოებას ამ რეალობისთვის. ხო, ახლა ამ თემაზე გაღიმება ძალიან უხერხულია ნამდვილად ადამიანი წემეს ისეთ მდგომარეობაშია სავარაუდოდ მას არ აქვს ადვილი ჩემი სოლიდარობა აქ მინდა თქვა. ის სასწრაფო დახმარების ბრიგადა მოასულიერა რამდენიმე ჩვენ ვიცით. ზუსტი აღწერა მისი ახლა პრობლემების და მისი ნინო იქ ჩემი რა ვიცი ახლა წეხანას თქვენს კოლეგებთან დაგვიწყო იქ არის ადამიანები უსთან ბევრი წლების ურთიერთობა მაკავშირებს მათ შორის იმათ შემოადგენლობაში და რა ვიცი მე აი ეს თუ კაცობა გონიათ და ქართველობა ფერუმ თქვენს ვაჟკაცობას და თქვენს ქართველობას ეს თუ სწორია ეკითხება ერთი ჩემპიონი მეორეს ეკითხება ეს თუ სწორია ეს ყველაფერი რა ვიცი ეგეთ საქართველოში ჩვენ უნდა კარგით გავანებოთ ამათ თავი გავანებოთ თავი ეს ყველაფერი არის შედეგი ოღონდ ის კი ეს ნამდვილად ანთროპოლოგებს დაუტოვოთ ამისი კვლევა. მოდით ვიკითხოთ რა ტიპის რა ფორმატის რა კატეგორიაში შეიძლება მოვაქციოთ ყობახიძის კონკრეტული განაცხადი რომ ჩვენ ვართ ძალიან მაგრად ეკონომიკურად და რომ ასეთი რამ არასოდეს არ ყოფილი და 7/1 აქვს ტაბლოზე ამ თემაზე მას ეს 7/1 მართლა არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ასეთი არა, ინტუში სიტყვის მასალა თქვა, მაგრამ ძალიან მაგრად ვიგებთო ასეთ მისიური ვერსია. ხო, მისეული ვერსია. აქაც ძალიან ცოტა პატარა კაცია 7/1 რა, მაგრამ ასეთ ნოლით ოჯახაში მეგულ. იცი რა არის, როგორი აფასიანიც იყო მთლიანად ეს გამოსვლა, აი გახსოვს ყველაზე კარგად ამ შემადგენლობის ამ პარლამენტის ხარისხი, ანუ როგორი უპატივცემულობითაც მოეპყრო დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი კონსტიტუციით საქართველოს მმართველ ორგანოს პარლამენტს, ანუ თავის
მოხსენებაში გაბედა და აი ის ტყუილი, ის ზიზღი, ის ბოროტება, ის დაყოფა, ის უბედურებები ახსენა, რაც ახსენა, ის ყველაზე კარგად ახსენს, რასაც აკადრებს. ხო, ამ აუდიტორიას ყველაფერი შეიძლება აკადრო, აბათ შეიძლება უთხრა, რომ მეორე მსოფლიო ომი გერმანიამ კი არ დაიწყო, ინგლისმა დაიწყო და დაიჯერება არ იციან. ამან შეიძლება უთხრა, რომ რა ვიცი, სამყარო არის ბრტყელი და დგას დიდ ქუებზე და დაიჯერებენ. რა მნიშვნელობა აქვს ეხლა, რა იცის მართლა ამ ხალხმა, ხო? როგორ არის ეგ ამბავი? ამიტომ აკადრებს ამ ყველაფერს და ამ მათი გავლით და მთელ საქართველოს აკადრებს. კაცი გამოვიდა და ისევ ილაპარაკა 2400 ლარიან საშუალო ხელფასზე. როცა ძალიან კარგად იცის, იმიტომ რომ ამ სტატისტიკასაც უყურებს, რომ საქართველოში ყველაზე მეტ მოქალაქეს აქვს მაქსიმუმ 1300 ლარიანი ხელფასი და ნაკლები. ყველაზე მეტ ამ ქვეყნის მოქალაქეს აქვს 1300 ლარიანი ხელფასი. მან ძალიან კარგად იცის, როდესაც ლაპარაკობს მაკროეკონომიკურ რიცხვებზე, რომლის მაჩვენებლებიც კარგად არის, რომ ეს რიცხვები დაფუძნებულია შავ ფულის ტრიალზე, მეკობრეობაზე, რუსეთში ფერარების გატანაზე. აი იმაზე, რაც 200 მილიონიან ქვეყანას აკლია დღეს და საქართველოს და კიდევ 2-3 ქვეყნის გავლით იქ შედის, ეს ქართულ ეკონომიკაში რა თქმა უნდა ძალიან დიდ კვალს ტოვებს, მაგრამ რა წუთშიც დამთავრდება რუსული აგრესია და ეხლა რა ვიცი თქვენ დღეს იმ ვილაპარაკებთ ამაზე, იმიტომ რომ ამაზე კარგი ამბებიც ხდება ჩვენს თავს და ეს კარგი ამბები არის რუსეთის გარდაუვალი მარცხი და ის რასაც უკრაინა აკეთებს, ხო? ამ ვითარებაში ეს კონფლიქტი რომ დამთავრდება და რუსეთი დამარცხდება, იმ წუთას გაქრება, ეს არ არის მდგრადი რიცხვები. მდგრადი რიცხვები იქნება იმ შემთხვევაში, მაგალითად, ეს აგრესია რომ დაიწყო, ანაკლი სპორტი უნდა ყოფილიყო უკვე ოპერირების რეჟიმში. აი ანაკლი სპორტი რო არსებული ყოფილიყო, შუადერეხნის ფუნქცია რეალურად რო აგვეთვისებინა. მაშინ კი ეს რიცხვები იქნება რომ მდგრადი და საქართველოს ეკონომიკა 50-ზე და 100 წელზეც გაიცვლებოდა, მაგრამ არ არის ესე. და ეს ყველაფერი ეს რიცხვები არის პირდაპირ არის რიცხვები, რომელიც კრიპტოში ტრიალებს ამ ქვეყანაში და შავი ფულის გათხრება სხმარდება და ეს ყველა სანქციაში ხდება საერთაშორისოში უკვე. ეს არის, რა ვიცი, რკინიგზაზე ტრაფიკი, კონტრაბანდული ბენზინის და ხულების ტერმინალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს უბედურება. და კი, ამაზე დგას ეს ყველაფერი და ეს არ არის მდგრადი. მდგრადი იქნებოდა იმ შემთხვევაში საქართველოს მართლა სტაბილური ქვეყანა რო იყოს, გაუწონი ნინო. საქართველოს ეხლა ქვეყანა რო იყოს, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორია, რომელიც ევროკავშირის წევრობაზე მოლაპარაკების მაგიდაზე ზრდის, რომელიც გააგრძელებდა დემოკრატიულ რეფორმებს. ეს იქნებოდა სტაბილური ქვეყანა, რომელიც ჩართული იქნებოდა აზერბაიჯანის სომხებთან ერთად აი ამ შუადერეხნის ახალ ინჟინერიაში და იქნებოდა ამის ნაწილი, მაგრამ დღეს არ ასხივებს სტაბილურობას ქვეყანას, რომლის ხელისუფლების შეგახსენებთ, რომ აი ამ პრემიერ-მინისტრის მიერ არჩეული და ამ პრემიერ-მინისტრს ევალებოდა მათი კონტროლი, მის წინამორბედს გულისხმობ ღარიბაშვილის მთავრობას, იმ მთავრობის 2/3 ან ციხეში ზის, ან მიმალუაშია და თან იმაზე კი პატარა რაღაცაზე კი არ ზის. ციხეში ზიან ჯარის ძარცვისთვის, ბაგაბაღების ძარცვისთვის, ნარკოტიკების, ფსიქოტროპული წაბლების უკანონო ვაჭრობისთვის, კოლცენტრების მფარველობისთვის. ამის გამო ეხლა გავიგოთ რომ რკინიგზა, რომელიც აი ამ შუადერეფანში მეათე ხარისხოვანი მოთამაშე კი არ არის, კაცო. ერთი არის ანაკლი სპორტი, რომელზეც იმის მაგივრად რომ ოპერირებდეს 5 წელია იტყუებიან, რომ ჩინელები არიან, ვიღაც ინვესტორები და არ არსებობს იქ რომ ჩახვიდეთ, მართლა გული გაგისკდებათ, ეს არის უკაცრიელი მოჩვენებების ქალაქი. რკინიგზა, რომელიც მოდერნიზების პროცესში უნდა ყოფილიყო და ეხლა გამტარი უნდა ყოფილიყო, თურმე ამ რკინიგზას ყავს დირექცია 5 წელია, აუდიტის სამსახურიდან დაწყებული, ჟურნალისტური გამონჯერებით დამთავრებული, ყველა იძახის. კაცი ყავს, რომელიც ჯართად ჭრის ლიანდაგს, ჯართად დაჭრა, ბანდა მართავდა, მართლა კრიმინალური დაჯგუფება, რომელიც ჯართად ლიანდაგს ჭრიდა და გაქონდა. ეს ქვეყანა როგორ არის? ასტაბილური, ან კარგი, ან ეს გამოსვლა ეკონომიკური პარამეტრების მიმოხილვის ნაწილში, თავი რომ დავანებოთ სხვა საკითხებს, მაგალითად სხვაგან დამწყები ფაშისტი იყო, მართლა სხვაგან იყო ჩვეულებრივი დამწყები, აი ესეთი ფაშისტი, რომელიც ეხა იწყებს მაინკამფის კითხვას, აი ეს იყო. მე გულისხმობ აი მის რაღაც ფასეულობრივ ჯოჯოხეთს, რომელსაც აცხადებს, რომ საქართველოს კიდევ კონსპირაციის თეორიები ყველაფერში. კიდევ ეს ტყუილი, კიდევ ჩვენი პარტნიორების ლანძღვა, კიდევ რუსეთის სასარგებლო ანტიდასავლური რიტორიკა, ხო? ეს არის ერთ საინტერესო რამ უთქვამს, ასეთი რამ უთქვამს მას დღეს, რომ მე კონფლიქტის ზონაში ჩავდივარ ხოლმე უბრალოდ კამერების გარეშე. კამერების გარეშე ეს კაცი არ სადარდადეს რაღა კონფლიქტის ზონაში მოინდომა ჩასვლა. ეს რო კონფლიქტის ზონაში ჩავიდეს, ნინო გჯერათ, ან ვინმეს ეხლა ვინც მიყურებს გჯერათ, რომ აი ეს რო კონფლიქტის ზონაში ჩავიდეს, ესი კამერებს არ წაიყვანს. კაც მთავარ პოლიტიკურ უბედურებას აძახებენ, მის მთავარი ნიმუსი ერთ-ერთი არის მისი სიმხდალე. ნუ ის არის მხდალი კაცი, რომელიც ვერ მიდის კონფლიქტის ზონაში. ეს ხალხი რო წაიყვანა ჩემპიონები ოლიმპიადაში. აი ხო რა, ვისიგეში და წაიყვანა ერთი აქეთ დაიყენე, მეორე დაიყენე, გორდულაძე წინ დაიყენე.
ასევე ჩადი, მაგრამ არ არის ეს სიმხდალე არ არის მხოლოდ იმის შიში რომ იქ რაღაცა მოხდება. ეს სიმხდალე არის იგივე პრინციპული გადაწყვეტილება მისმის, დიახ. გუშინ მოდიოდი ქუთაისთან, გავუწევ ნინო და გორის ცნობილი სამხედრო ბაზა არის, რომელიც გზის პირას არის. ამ სამხედრო ბაზაზე რომელიც დაიბომბა 2008-ში. ამ სამხედრო ბაზაზე ძალიან დიდი ხანია უკვე ფაქტიურად რამოდენიმე წელია დროშა, დიდი გიგანტური დროშა იყო ადრე გახსოვთ, საქართველოს ძალიან დიდი დროშა. აღარ არის ეს დროშა. აი ამ სიმხდალეზე ვაპარაკე. რუსები რო არ გააღიზიანებს, რომლებიც ხედავ ის დროშის მიზანი იყო რომ ახლოს რო იდგა საოკუპაციო ჯარი, იმას დაენახა მათ შორის ეს დროშა, ამაყად ფრიალებდა რომ დაენახათ ჩვენ ოკუპანტებს და ღირსება იყო ერთგვარი. ის დროშა აღარ არის. ეხლა ასეთი დეტალებით შედგა საქართველოს კაპიტულაცია, რომლისკენაც მიხავს ივანიშვილს ეს კაპიტულაციის განსახიერება. რა უნდა ამას კონკრეტულად? მადლობა თაზო დათუნაშვილს.